დღევანდელ ვიდეოში მე, ჩემი ბექპექი და ჩემი მეგობარი ბაიკერი მივდივართ საბადორის ტყეში. ამ ულამაზეს ადგილას, სადაც აქამდე მოტოთი არ ყოფილვარ. აქ კი არა, მოტოთი თბილისსაც არ გამწდარვარ. ვიდეოში ასევე ნახავთ თუ რა დაემართა ჩემი მეგობრის ბაიკს. თუ მოგეწონებათ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და ჩემი არხის გამოწერა. ეს უფასოა და ყოველთვის შეგიძლიათ აზრის შეცვლა. ახლა კიდე დატკბით ვიდეოს ყურებით. და როგორც უკვე მიხვდით, დღეს მე, ჩემი ბექპექი და ჩემი მეგობარი ბაიკერი მივდივართ საბადორის ტყეში. შუა ნოემბერში არ ვიცი რა გვინდა საბადორის ტყეში, მაგრამ ნინიმ აიტეხა წავიდეთო. ნინის გაგაცნობთ, ვინც არის. ასევე თმებს არ ვაცი, იმიტომ რომ საშინლად მაქვს მეტყეპნება ხოლმე, როდესაც ბაიკზე ვზივარ. ახლა ამათ ჩავიცვალ და შემდეგ ჩემ ბექპექს უნდა გავუარო და წავიდეთ ნინი ვნახოთ. ეს ასე მე მზად ვარ. პირველად უნდა გავცდე თბილისს. ჩემი პირველი ნაბიჯები ხო ვერ გადავიღე, სამწუხაროდ, რადგან კამერა ვერ დავამაგრე. სამაგიეროდ ეხლა ჩემი ბექპექი გადაიღებს აი ასე ზევიდან და გამოვჩდებით. იმედია, კარგი ვიდეო გამოვა. არ დაგავიწყდეთ თქვენ ამ ვიდეოს დალაიქება და ჩემი არხის გამოწერა. წავედით. ესეც ჩემი ბაიკი. მოდით დავქოქოთ. წავედით, ახლა ჩემ ბექპექს გავუაროთ. აი ჩემი ბექპექიც მოდის. Hello. აი ეს არის ჩემი ბექპექი, ვიდეოებს ვისთან ერთადაც ვიღებ ხოლმე. ვისაც არ გაქვთ ნანახი, გადადით ჩემს Instagram-ზე და ნახავთ. გაიგე. ნახეთ, როგორი კამერა აქვს. წავით კაცო. დროზე სწორედ იმის გელოდება. ნეტო ვისი ბრალია? 1 საათი გელოდებოდი. 1 საათს მელოდებოდი? კი. რა ჩემი ბრალია, თუ ეს დილით ადრე ადგა რა. ნინის დააბრალ. ანუ? მოდი ნინის დავაბრალოთ ორივემ რა, იმიტომ რომ ნინი ვთქვა, გინდა თუ არა 11-12-ისკენ წავიდეთო. კაი, всё, მზად ვართ? თითქმის. თითქმის. დოდა რა ბექპექი მყავს, მოკლედ რა ბექპექი. დიახაც. დიახაც. შეიფერა უცებ. მაღლა მინდა რომ იყოს. არა უშავს, მეც დაბლა მაქვს. შენ არ მოინე, კარგად გარ. ცხელა. ამი ნახეთ რა ებიმაცია. ეს უდი, ამის შინით კიდე რაღაცა. ნახავთ მერე რაღაცია. კიდე მე მეუბნება რაღაცას 1 საათი რაღაცას ისწორებს. მე არ გალოდინებ. რა ახლა ვისველოდებოდი. ახლა ვისველოდებოდი. გაჩუნდი, გინაზაო და შენ რომ მალოდინე. აა, რაინაზღაურა. აუ, ყურსასმენები დაგვავიწყდა. ყურსასმენები დაგვავიწყდა რა შუაშა, დაგავიწყდა, წადი იქ მოიტანე. არა, აქ მაქვს, გაკეთება დაგვავიწყდა. აუ, fuck. ჯანდაბა, ყურსასმენების გაკეთება დაგვავიწყდა. მე ინტერკომი მაქვს და აუ! ვირი. არა, კაი, არ მოусმე შენ გარეშე. თუ გინდა მოვიძროთ, თუ გინდა იქ მივიდეთ, ნინისთან და იქ მოვიძროთ. აი, თორე ნინი მოგკლავს. ხო, წავედით, ნინისთან წავედით ახლა. ვეცდები რომ ხელში დავაჭერიო და ისე გადავაღებიო რაღაც მომენტები. იცი რა ქენი? აბა დაიჭირე. დაიჭირე. ხო, აი ეგრე. ესე მეტი რა. პატარა ხანი. და ხო იცი როგორც უნდა გადაიღო. ესე მეტი რა, მეტი გამაგა. აა ცოტა ხანი, კაი ხო, დიდხანს აღარ. აბა წინ გადააღებიე. ჰა? აა წინ შეტრიალება არ იცი ხო? Fuck. რა ვქნათ? მეც ვეღარ ვიღებ, შევინახავ. რა გადაიღო? ეს რა არის? ეს არის კამერა. ეს არის ნინი. გამარჯობათ, რა უნდა ვთქვა? სად ვიცია და ვიყიდე. რა უნდა ვთქვა? იყიდე? უკვე? ეს კაი ხანია მაქვს. აა, მივხვდი, ამისთვის არ არის. მაგისტვის არ არის, პროსტა ვლოგისთვისაა. იე. ეს არის ნინი, ჩემი ბაიკერი მეგობარი. ეს არის საბა. გაი, წავიდეთ ბიჭო. აი ხო ხედავთ არა როგორი მოუთმენელია ჩვენი გაცნობის 30 ისტორია. წუთია აქ ვარ. ეს არის ნინის კავაზაკი 650-იანი. წამო ბიჭო. ოიცა ყურსასმენს გავიკეთებ და მერე წამოვალ. მერე მოგიყვებით როგორ გავიცანი აი ეს ადამიანი. ბიჭი მეგონა. და იმიტომ გამიცნო. ბიჭი მეგონა და მაგითო გავიცანი, მაგრამ მერე უკეთესად მოგიყვები. შუქნიშანზე დავუდექი და გავასწარი. იმის აი. მერე ეს ერთხება ხოლმე. აი უკვე მოყვა, მაგრამ არ გაუსწრია. შუქნიშანთან დავდექით, მითხრა რომ მოდი დავდგეთო, მაგრამ ეს ვერ გავიგე. მეორე შუქნიშანთან რომ მივედით, ამან ჩააჭირა რა, მე რა ვიცოდი ხო და მეორე შუქნიშანთან რომ მივედით, ის ლაპარაკობ. თვალებს შევხედე რა და მეუბნები რომ მეთქი, გოგო ხარ თქო და კიო და მეთქი, აუი, ბიჭი მეგონე. შემიძლია აქაც დავალო, ჩაფადე. თუ გინდა მე მომეცი და მე ვლოგს გადავიღე. წავედით. არ მომცა, ხედავთ, უნდა მოსო. წავედით ახლა საბადოიდან ჩაგერთვებით. მოკლედ რა დამემართა, სადღაც 20 წუთში უკვე საბადოშიც მივალთ, ხო და მოვდივარ ჩემთვის და თვალში მომხვდა რაღაც დიდი შავი, ხო და მეთქი რა არის თქო რა, კიდე რო არ მომხვდეს თქო, რაღაცეები ვარდებოდა რა, ხო და კიდე რო არ მომხვდეს მეთქი ჩამოვიწი ეს. ეს რო ჩამოვიწი, ხედავ რას? აქ ცოცავს შიგნით ამ მხრიდან თან. შიგნით ამ მხრიდან ცოტას რაღაცა ხოჭო არ ვიცი რა იყო და გული გამიზგდა, ავციე მეთქი სად გავაჭერო. ეს რა იყო ბიჭო? ხო, ახლა დაამაგრებს GoPro-ს. აი აგერ აქ. ძალიან კაი ის იყო რა. გზა აი მან. ძალიან მაგარი გზა იყო, კი, მართლა ძალიან კაი გზა. ქვები და სწრაფად ვერ გავდივარ მეშინია. შენ იყო, როგორი იყო? Good, მაგარი. ასევე თუ გინდათ რომ მარიამთან ჩემ backpack-თან ერთად გადავიღო შემდეგი ვიდეო. ეს ვიდეო ავიდეს რამდენ ლაიქზე? 1 მილიონი. 1 მილიონი. What do you mean? აღარ გინდა ჩემ ვიდეოში გამოჩენა? რა 1 მილიონი ნორმალურად. 10,000 მინიმუმ. მაგრამ 2000. არა, YouTube-ია, YouTube-ი. TikTok-ი კი არა. 5000 მინდა. 5000 გინდა? 5 ჩემი საყვარელი რიცხვია. 5000 ლაიქი თუ კაი, ოკეი. ანუ ძალიან ბევრი კი არის, მაგრამ რა ვქნა, ამის გადაწყვეტილება იყო 5000 ლაიქზე თუ აიყვანთ, მე და ჩემი backpack-ი, ანუ მარიამი, გადავიღებთ ვლოგს. ძალიან კარგ ვლოგს გადავიღებთ. შენ სტივი? ხო, კაი, შეიძლება ნინიც წავიყვანოთ. კაი, ნინისაც წავიყვანთ. გადავიღებთ ძალიან კარგ ვლოგს გადავიღებთ. აი ძალიან კარგ ვლოგს. ასევე შეგიძლიათ რამე ჩელენჯები დაწეროთ. მაგათაც შევასრულებთ. ოღონდ 5000 ლაიქი გვჭირდება ამ ვიდეოზე. აუცილებლად. 5 აუცილებლად 5. 5. აი თითქმის მივედით. ახლა ნინი გადაიღებს რაღაცებს, თუ მომეწონა ჩავსვავ. იო. ჩართული იყო. განი არ ვიცი. აუ ბიჭო, ის იყო რა ქვია, ქვები ეყარა და ძალიან აგრაოს. არაფერი თქვა რა. ნახე ახლა. აი აყენებიებ ხო? No. That's fine, თავარი არ გაწვა. მიდი თავი. წამოიღე. არა, ნელა უნდა ვიარო აკრუგე. თავარია სხვა რა ცოტა იგი მექნა რა ქვია, გათეთრ და მეტი არაფერი. ნეიტრალში არ გაქვს. გამამიყვანე ხათა. ცოდა და. ნეიტრალშია? რავი კი. რავი კი? ნეიტრალში ჩავაგდე ბიჭო. ზუსტად იცი? ეხლა ზუსტად გავხდები. წექი მაშინ, აჰა. მოიცა. Oh fuck. განახრეთი გადა. რა მაცინებს? ზაიჩი! რა მაცინებს? რამე ხო არ გაწყდა ძმა? რა ვიცი, რა გაცინებს? ღმერთო, მადლობა! ღმერთო! არაფერი გატეხილა, კარგად ვარ, თავარია არ გაწყდა. აი, მთავარია არ გატყდა ხო? და შენ არ მოგივიდა არაფერი ამის. ამას ვინ ჩივის? გადავიღე. ამას ვინ ჩივის, ბიჭო? ხელზე ხო არაფერი დაგემართა? და ყველა კუნთი ვტკივა მგონი და ყველა ძმა. აი აქ ქვები რატო ყრია თქვენი? აუ არა და აი ახლა რომ მქონოდა კამერა. ვაფშე ხო გადაიღე? მგონი. ვაიმე. აუ წამოდი ფოტოები გადავიღე. ვაიმე. ლეშმი ფოტოები გადავიღოთო ისე კიდიატი. ისეც გაუვიდოდა ვიცი. ოხ ჩემი გული გამისკდა. ეგ არაფერი იცი რამდენჯერ მოსულია ეს არაფერი. მაშინ რომ ვაყენებ ხოლმე. წაგიქცევია? მილიონჯერ ძმა სულ ზედმაცია. ეს თურმე კაი გამოცდილი ყოფილა რა ვიცი. ვლოგისთვის კაი იყო ხო? მეტი კაი არაფერი გაიკეთებია ხა ამას. აუ ძმა. კაი, მთავარია დაცვა გეცვა ფეხებზე. ანუ დაცვა აქ ნაკლი და მაინც დღეს ამ ხელა გზაზე არ ჩაიცვა. აი აჰა, ნახეთ რა ვარი ფეხსაცმელები აქვს ორიგინალ. ამის ეხა ეს რო გაიკაწრა. ეს რო გაიკაწრა. გაკაწრა. აუ ნახე ბიჭო ძალიან. პროსტა გაკაწრებია რა. აუ, პროსტა ეხა მე იმას ვფიქრობ, გაყიდის ფონდში თორე ჩემ იმას. მოდი დავქოქოთ. აუ ამის რატომ ასრიალდი? თუ აკეთებ და გაიქეცე. კაი, უკან დადიხარ. ბიჭო, მე ოთხი სიჩქარით რო შემოვალ. ხო რატო შედიხარ მერე? აი ამ კი ხო გეუბნებოდი ძალიან ნელა შევდივარ, ვერ დავეწევი ახლა ამას თქო. ოპა, აღარ ამას ვეუბნებოდი მეთქი, სწრაფად მიდის თქო რა და ვერც დავეწევი ვიდეოს იღებს თქო, რადგან მოსახვევებია თქო და ეს მიკრო და აი ხო. ერთი და ავარია დაიქეცე. და სიჩქარეებში როგორაა? გაუ, გადადის ჩვეულებრივ. აი წითელი ორია. იო? სა წავედითო ტიპმა. ბიჭო, აწინელა შევალ. მოდი წინ მე გამიშვი ამჯერად. აუ, ეს გონი ჩართული მქონდა. ხო. ამის ბრალი იყო, ცარეხელი ამაზე შევიტანე რა გაუთიშოთ. ქვა დამხვდა. მომისრიალა და მეოთხე სიჩქარეში მქონდა. და პირდაპირ აქ შემოვედი და ოღონდ არ გადაუვარდე თქო და მივწე. ოხ ბიჭო, კიდე კარგი ამოღრმავებულია, თორე რა ვიცი, მე მართლა გადავარდებოდი. ერთ ორს კიდე მოვასწრებო კი. ო, მართლა გიგია ჩემი. ბაიკერობა ეგეთი. აი, წავედით, რა ვიცი. აჰა, აი ჩემი. დაცვა! ეს აუცილებლად გავუკეთეთ. პასმასიც დაიცვა. გამარჯობა ხალხო. ეხლა ალეწვის მერე ბაიკი იქოქება დადის. წავედით. მაგრამ გავუკაწრე. ალეწვის მერე? მაგრამ იქოქება დადის რა. ეს აქცეული მხარე არ მინდა რომ გამოჩნდეს ხალხთან აქ. აჰა, წაქცეული მხარე არ მინდა რომ გამოჩნდეს და შემოატრიალა. მე ასე გადავიღებ, ეს ასე გადაიღებს. ვაფშე ხეს ფოცლები აღარ აქვს. ქვემოთ ისედაც ეყრებოდა. რო დავარ და როგორ იყო, იცი, თავი ზევით ქონდა ასე, ჩაფხუს არაფერი მოვიდესო. აუ, ნახეთ ფია. მოიცა. მეჯდეც ფაქა. ფია ხალხო. აი, კიდე კაი მეტი არაფერი. ფია რა არის? ფია რა არის? ნუ აი ასეთ ადგილას ამოვედით, დიდი არაფერია, მაგრამ გუშინდელი იმის ბრალი. ეს არის, როდესაც ნოემბრის ბოლოსკენ ამოხვალ საბადორის ტყეში. ეხა ნახეთ რა მაცვია მე. ამებს მივიხსნი თქვენი ნებართვით, შეხედეთ. კიდე კარგი აღარ მცხელა. აუ ეს როგორ მოვიხსნა? ჩაფხუტი უნდა მოვიძრო ჯერ. აუ fuck. აი აუ ჩაფხუტის მოძრობის გარეშე რა. მე ჯერ უნდა დავაგდო. კაი ხო, ჯერ ჩაფხუტს მოვიხსნი, მაცადეთ რა. всё. აი ესე გამოიყურება თქვენი ნოტმასტერი. მიხდება? ამაში არის მოდაში. ხელახა გაიმეორებ. აი ძალიან დაცემა ხარ რა. ახლა. კი, აი დაიკერებოდნენ ხო გოგოები. აი დავიკერე. მე მაინც single ვარ რო იცოდეთ ჩემი. რა რეაქცია იყო ვაიმე. რა გინდა მგონი კაი ეხლა ამ ფოტოებს გადავიღებ და იქნება რა. გადაიღებ? Wait რა. არც იცის გადაღება როგორ უნდა. მაცად. აი ხო და შენ ვერ გადაგიღებ. არა. მეც მინდა კაი ფოტოები. ფოტოების ნახვა თუ გინდათ, რა გადავიღებ? აუცილებლად ხო იცით რაც უნდა ქნათ. უნდა გამოიწეროთ ჩემი Instagram გვერდი, რომელიც აღწერაშია. აი ეხლა რომ დავგორებულიყავი ძალიან მაგარ ვიდეოს გადავიღებ, მაგრამ იმენა არ დავგორდი. ხო კარგად. მაყოფილა. ჰაჰა. რავი, მაქსიმუმ დედა მოხდება. აუ, სანამ ფოტოსესიები არა, მე ვერ ვთობია. უბრალოდ რა ფოტოები გადავიღეთ, წარმოდგენა არ გაქვთ. აუცილებლად გადადით, დიდი ალბათობით უკვე დევს Instagram-ზე ეგ ფოტოები. ნახეთ, დაალაიქეთ, გამომიწერეთ ასევე Instagram-ზე. მეც გამომიწერეთ. ნინის Instagram-იც აღწერაში იქნება, შეგიძლიათ გამოიწეროთ და მარიამ შენც გინდა? არ მინდა, აბა. მარიამის Instagram-იც იქნება აღწერაში და შეგიძლიათ მარიამის გამოიწეროთ. ეხლა გეგმავთ სად წავიდეთ? მე მაგალითად მშია. შენ? მე წყურია უფრო. ამას წყურია, მე მშია და შენ რა გინდა? მე ორივე ხო, ორივე. კი, ორივე. სამე გავჩერდეთ. ხალხო, მომეცეს კამერა. თქვენ იცით? მაიცე რომ გავდივართ ხოლმე. 1-20 წუთი მე ველოდები ხოლმე საბას. ანუ ხო იცით ბიჭი გოგოს ელოდება რა, მაგრამ მე საბას ველოდები ხოლმე ყოველთვის, იმიტომ რომ 1.5 საათი იცვამს, მერე გამოდის და 0.5 საათს მერე არის დანიშნულების ადგილას. ამას დაავიწყდა მგონი როგორ გავიცანით ერთმანეთი. მე შენ გოგო არ მგონები ხარ. ანუ ტიპი ყოველთვის აგვიანებს. ხვდებით? ეს აქვს მინუსი. ანუ ყველა დღეს 12-ზე მოვიდეთო რა, 12 საათი აკა და უკვე იქ ვიყავი და პირველის ნახევარზე მოვიდა. ანუ ეგ სიმართლე, მაგრამ მე პირდაპირ ვეუბნებოდი მეთქი პირველის ნახევარზე. წავიდეთ თქო. აი ხო, წავედი, ახლა ჩავიცნო, ახლა წავალ და შევჭამთ რაიმეს თბილისში წავედით. ძალიან კარგი ფოტოები და ვიდეოები გადავიღეთ მოკლედ. არ დაიგავიწყდეთ ამასობაში დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. თუ გინდათ რომ უფრო მეტი მოტოლოგი გადავიღო და კამერაც ხო დონაციის ლინკი აღწერაში რა შეგიძლიათ დაადონატოთ. დავიჯდებით. ანუ ნინის ველოდებით, მოვედით ველოდებით აქ და კი არ გამოიხედება ახლა. ალბათ ახლა. მიდი. ნინი. აა ხო, გულით კივა. ანუ კაი, მაკდონალდში მოვედით, მაგრამ ეხა არ მინდა ყველაზე მეტად რომ ეს ჩაფხუტი მოვიხადო, რადგან თმები ისე მაქვს. აი არ ვიცი, სასტიკად, საშინლად. ყველაზე მეტად ეგ არ მინდა რომ თმები ის მოვიხადო ახლა. კაი, იქით ადილი. Let's go. თან ორი. აი წარმოდგენა არ გაქვთ რა დამემართა. დავასკანერე, აი აქ. McDonald's-ის აი აქ დავასკანერე და სხვა ფილიალში გააკეთა შეკვეთა. ვაკეში ვიყავი. ვაკის ფილიალში ვიყავი და ისნის ფილიალში გაკეთდა შეკვეთა. და ახლა ისანში უნდა წავიდეთ, რადგან გადავრეკეთ და მოკლედ ესე გაუქმება არ შეგვეძლიაო, რატო არ შეუძლიათ წარმოდგენა არ მაქვს. ხო და იქ უნდა მივიდეთ. მოკლედ წამოვედით ისნის ფილიალში მოვედით, მოგვიტანეს შეკვეთა და რა ვიცი, ახლა შევჭამთ და მერე თავიდან გადახდა. ხო, კი. არაფერი თავიდან გადახდა არ მოგვეწია. ეხლა შევჭამთ და დიდი ალბათობით დავიშლევით. დიდი ალბათობით არ უნდა მაგას დავიღალეთ. ხო, ნუ ეს დაიღალა როგორც ყოველთვის. თქვენ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება 5000 ლაიქზე, შემდეგ ვლოგსაც გადავიღებთ. თან უკეთეს. ასევე შეგიძლიათ ჩელენჯები დაწეოთ, რაიმე რა გინდათ რომ გავაკეთოთ. მე შევეჯიბრებით რაღაცეებში. მაგალითად რაში? მაგალითად რაში და დაწერეთ და შევეჯიბრებით. 5000 ლაიქზე. წეროთ, ტარება არ ვიცი ჯერ. ტარება არ იცის, მაგრამ თუ გინდათ დავსვავ და ნახოთ როგორ ატარებს. ასე რომ დალაიქეთ 5000 ლაიქზე, შემდეგ ვლოგს გადავიღებთ ერთად. მოკლედ ჭამეთ კიდეც, ახლა დავიშლებით. ეს თავის გზაზე წავა სახლში. მე ჩემ ბექპექს დავტოვებ და მერე წავალ სახლში. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, ჩემი არხის გამოწერა, ინსტაგრამები აღწერაშია, შეგიძლიათ გადახვიდეთ. ამის ინსტაგრამიც გამოიწერეთ, ძალიან უნდა. 5000 ლაიქი თქვენზე იყოს. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.